კონსტანტინე ვახსენე და რახან აი ეს დარბაზი ვახსენეთ, პირველად აღშემოვიდე ფეხი და აი ახლა მინდა დავიწყო ჩვენი გამოსვლა კონსტანტინესადმი მიზნული ლექსით და ამით გამოხატულება იქნება იმ უკვდავი სულების პატივისცემისა და მიმართ, რომლებიც აი აქ არიან კიდევ სულ ხოლმე და მარადიგულად არიან დავანებული ამ კედლებში, ამ დარბაზის კედლებში. ისე ჯობია სულ. კონსტანტინე გამსახურდიას. ახლა ისმის, ახლა ანდა ხანჯალს ლესალ, ანდა მახმილს წვერს უსინჯალ, ანდა იცვამ პერანგს ჯაჭვის, შვენის რაინდს ვით უშიშარს, ანდა იკრავ ხილებს ჩოხის, თამარ ხანჯალს იკრავ ანდა, ემზადები სადარბაზოდ, ანდა თამარ დედოფალთან, ანდა ბასიანის ველზე, კაფალ ნადირს ურიცხვს რისა, ან ხარ ავად საქართველოს, სულაც სიყვარული გჭირსა, ანდა ახლა წვერით კალმის, ქარგავ ანსა, ანდა ბანსა, ანდა სვეტიცხოვლის ტაძრის გული ირგვლივ გალავანსა, ანდა მეფე გიორგისთან უზი ახლა ტაბლას მცირეს, ანდა ახლა მკლავი მოგჭრეს, ანდა ახლა დაგიჭირეს, ანდა ახლა გალობანის შენ გაბრუებ სინანული, ანდა ახლა ხარირემზე სანადიროდ გიწევს გული, ანდა ახლა შენ გრიგალში ზარს აისმებ განგაშისა, ანდა დარდი მოგწოლია ქალის კოლონკელი ძისა, ანდა ვაჟი შეგძენია სახელს არ ჰქმევ იმას ვიაც, ანდა იმისა თვალს ეძებ, ვინც ზვარაკად გაგიზრდია, ანდა ახლა ხანჯალს ლესავ, ანდა მახვილს წვერს უსინჯავ, ანდა იცვამ პერანგს ჯაჭვის, შვენის რაინდს ვით უშიშარს.